გაადგა. კითხვები ჩვენ სტუმრებთან რუსუდან გოცირიძესთან პირველ რიგში ქალბატონ რუსუდან მაინტერესებს ემხრობით თუ არა ამ კანონის მიღებას ალბათ თქვენი რელიგიური გრძნობებიც ოდესღაც ვიღაცა შეულახავს და გაჩენიათ სურვილი რომ ეს იყოს რეგულირებული ან მათ პასუხი გაეცეთ აი ასეთი რამ ყოფილა და შესაბამისად აი ამ კანონმდებლობის მიღებას მიემხრობოდით საღამო მშვიდობისა და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. ნამდვილად ვაღიარებ, რომ მეც მაქვს ჩემი რელიგიური გრძნობები და ყოფილა ძალიან ბევრჯერ, როდესაც ძალიან შეურაცხყოფილად მიგრძნია თავი და ეს იყო ძირითადად ისეთ შემთხვევებში, როდესაც ჩემი რელიგიის სახელით, სიყვარულისა და მშვიდობის რელიგიის სახელით ხდებოდა ადამიანების შეურაცხყოფა, ადამიანებზე ძალადობა, ნამდვილად ძალიან შეურაცხყოფილად გრძნობდი მაშინ თავს. თუმცა ვფიქრობ, რომ ის ინიციატივა, რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, ვერ მიეხმარება იმ პრობლემებს, რომლის წინაშეც ვდგევართ რელიგიური გაერთიანებები ხოლმე შეურაცხყოფის თვალსაზრისით. ეს არის ძალიან დიდი საფრთხე. ვფიქრობ, რომ ეს არის კანონმდებლობა, რომელიც ვერავის და არავის დაიცავს, იმიტომ რომ ჩვენ ექსპერიმენტირების საშუალება, კი არა, აუცილებლობა არ გვაქვს, იმიტომ რომ სოფლიოში არსებობს უკვე ეს კანონები ძალიან ბევრ ქვეყანაში და ყველა ამ ქვეყანას ეს კანონები აწევს ძალიან მძიმე ტვირთად და საფრთხე, რომელზეც ვლაპარაკობ, ეს არის საფრთხე ძალიან ფუნდამენტურ. შეგიძლიათ აგვიხსნათ, რასთან დაკავშირებით იკვეთება საფრთხეები? ეს არის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ეს ძალიან რთული გასავლებია ზღვარი. ჩვენს ქვეყანაში მაგალითად სიძულვილის ენის კრიმინალიზაციაც არ ხდება და ძალიან კარგი რომ არ ხდება, იმიტომ რომ ისეთ ქვეყნებში, როგორც სადაც ძალიან პირველ ნაბიჯებს დგავს დემოკრატია და უმწიფარი დემოკრატია და ძალიან მოწყვლადი მდგომარეობა არის ამ თვალსაზრისით, მსგავსი ტიპის კანონები პირველ რიგში გამოყენებული იქნება ძალაუფლების მქონე ინსტიტუციების მიერ საკუთარი მოწინააღმდეგების ან მოწყვლადი ჯგუფების წინააღმდეგ. აი ჩვენ ყველას გვინახავს მძიმე მაგალითები, რა გამოუწვევია ამ შემთხვევაში რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფას, თუნდაც აი შარლი ებდოს მაგალითი იქნებოდა ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო მძიმე მაგალითი აი ამ თვალსაზრისით. როგორ ფიქრობთ, მსგავსი ფაქტების, მძიმე ფაქტების აცილება კანონმდებლობის არსებობის შემთხვევაში არის შესაძლებელი, კრიმინალიზაციის შემთხვევაში არის შესაძლებელი? როდესაც კანონებზე ლაპარაკი ჩვენ საზოგადოებაში, ჩვენი კულტურის ქვეყანაში სიტუაციებში კანონები კი არ არის ხოლმე ძირითადად გადამწყვეტი, არამედ პოლიტიკური ნება. მაგალითისათვის, აი ყველაზე უფრო სავალალო ამბავი, ერთ-ერთი ყველაზე მძიმე кейსი იყო, როდესაც ღორის თავი მიაჭედეს მუსლიმურ სკოლაზე, პანსიონის კარებზე. ამ ფაქტის აღსაკვეთად, ამ ფაქტის გამოსაძიებლად ყველა ინსტრუმენტი არსებობდა ჩვენს კანონმდებლობაში, მაგრამ სამწუხაროდ, იმიტომ რომ არ არსებობს ჯეროვანი პოლიტიკური ნება ასეთ საკითხებთან მიმართებაში, არაფერი გაკეთებულა, ყოველ შემთხვევაში საპირწონე და ჯეროვანი ნაბიჯები არ გადადგმულა. ასე რომ ვფიქრობ, რომ დღევანდელი კანონმდებლობით, მე არა ვარ იურისტი და არა ვარ კანონების დიდი მცოდნე, მაგრამ ვფიქრობ, რომ დღევანდელი არსენალი კანონმდებლობაში რაც არის, აბსოლუტურად საკმარისია ადამიანების დასაცავად დისკრიმინაციისაგან, ძალადობისაგან და არ არის საჭირო საფრთხეების შემცველი ისეთი ბუნდოვანი კანონების მიღება, როგორზეც ახლა ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ეს ამ კანონ პროექტების შესახებ საუბრობთ უკვე ბევრი წელი, ეს ხო პირველად არ დამდგარა ეს ინიციატივა, ყველა ჯერზე კანონები არის ძალიან ბუნდოვანი, რაც იმას ნიშნავს, რომ წაკითხვისა და ინტერპრეტაციის საშუალება არის ძალიან დიდი და როდესაც არსებობს საფრთხის შემცველი კანონი და ბუნდოვანია ამავდროულად, ეს იქნება ძალიან ხშირად ძალიან არასწორად გამოყენებული.
და ბოლო კითხვა მექნება, თქვენ პოლიტიკური ნება ახსენეთ, რომ რაღაც კონკრეტულ შემთხვევებში უნდა არსებობდეს, აი როგორ აღიქვამთ თქვენ ახლა პოლიტიკური ნება არსებობს ამ კანონმდებლობის მიღების, რაშიც თქვენ საფრთხეს ხედავთ, თქვენ პირადად საფრთხეს ხედავთ და არა მხოლოდ თქვენ, აი ეს ინიციატივა სახელმწიფო დონეზე რაღაცნაირად პოლიტიკურად გაფილტრული გადაწყვეტილებაა და გადაწყვეტილების მიღებისკენ მიდის? ძალიან რთულ შეკითხვას მისვამთ, იმიტომ რომ ჩვენი პოლიტიკური სივრცე ძალიან არაპროგნოზირებადია და ძნელი სათქმელია, რას შეიძლება მოველოდოთ პოლიტიკური ელიტის განწყობებიდან გამომდინარე. ძალიან ნადვილი შესაძლებელია, რომ ეს საკანონმდებლო ინიციატივა, როგორც მისი წინამორბედები, ძალიან შორს არ წავიდეს და ძალიან მალევე შეჩერდეს ეს პროცესი, თუმცა არც ის გამიკვირდება, რომ ძალიან სწრაფად განვითარდეს მოვლენები. ძალიან რთული შეკითხვა, ძალიან გამიჭირდება ამაზე პასუხის გაცემა. ყოველ შემთხვევაში პროგნოზის გაკეთება იმის გამო გიჭირთ თქვენ, რომ არაერთგვაროვანია პოზიციონირება სახელმწიფო წრეებში, ასე ფიქრობთ თქვენ, რომ დღეს მაგალითად ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ რომ თქვა, რომ იდეის დონეზე ეთანხმება აი ამ პრინციპს, რომ დასჯა მოხდეს ეს ნიშნავს იმას, რომ თქვა პარლამენტის თავმჯდომარეს დაეთანხმება, რომელიც ამბობს, რომ ჩაერთვება პროცესში, ამ პრემიერი სამომავლოდ იზიარებს ამ პოზიციას. ამას გულისხმობთ, რომ არაერთგვაროვანია? არა, მიახლოებით ზუსტად მაგ სიტუაციას გულისხმობთ, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ. თუმცა წინა შემთხვევაშიც, როდესაც ესეთი ინიციატივები შევიდა პარლამენტში, ძალიან ანგარიშგასაწევმა საპარლამენტო ლიდერებმა ამ მსგავსი კანონმდებლობის სადმი მხარდაჭერა გამოხატეს და ვშიშობდით, რომ მაშინ საკომიტეტო განხილვებამდე მივიდა. ასე შორს არც ერთი ინიციატივა არ წასულა და ვფიქრობდით, რომ რა კი ესე შორს წავიდა, შეიძლება საფრთხე იყო, რომ ბოლომდე გასულიყო პროცესი. განწყობები პარლამენტშიც ცოტა გაურკვეველია, არ მოვერიდები რუსეთისკენ გადახრილ ვექტორების ხსენებასაც, იმიტომ რომ ეს კანონი, რაზეც ახლა ვლაპარაკობთ, კალკა არის იმ კანონისა, რაც რუსეთში არსებობს. ასე რომ აი ამ უცნაურ დინამიკაში ძალიან ძნელია პროგნოზა. დიდი მადლობა რუსუდან გოცირიძეს, ბაპტისტურ-ევანგელური ეკლესიის ეპისკოპოსს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. გადავინაცლებთ დეკანოზ ანდრია ჯაღმაიძესთან, რომელიც თავის პოზიციას გაგვაცნობს ახლა. მამა ანდრია, გამარჯობა, მადლობა.